საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლების ნაწილის სამეურვეო საბჭოს უნდობლობას უცხადებს. არხის თანამშრომლებმა საგანგებო პრესკონფერენციაზე განაცხადეს, რომ ტელევიზიაში შექმნილი ვითარება ბადებს, ეჭვს, რომ პროცესები გარე ძალების მიერ არის მართული. პროდიუსერის გოგა ჩართულანის განმარტების სრულად გაუგებარია ის მიზეზი, რის გამოც სამეურვეო საბჭომ გიორგი ბარათაშვილი არხის გენერალური დირექტორის თანამდებობიდან გაათავისუფლა. ასევე ჩნდება კითხვა, რატომ შექმნა კრიზისი მხოლოდ ერთი ადამიანის, კერძოდ ხათუნა ბერძენიშვილის გათავისუფლებამ, მაშინ როდესაც მანამდე არხიდან 100 მეტი თანამშრომელი დაითხოვეს და ამაზე საბჭოს რეაგირება არ მოუხდენია. რომელ კრიზისზეა საუბარი, ვინ შექმნა ეს კრიზისი? ყოველ შემთხვევაში ეს კრიზისი გენერალურ დირექტორს ამ ეტაპზე ნამდვილად არ შეუქმნია მას თავად. თუ კრიზისულიყო გადაწყვეტილება, რომელიც გულისხმობდა თანამშრომლის ერთი თანამდებობიდან მეორე თანამდებობაზე გადაყვანას, არ ვიცი თუ შეიძლება ეს იყოს მით უფრო პოლიტიკური კრიზისის საფუძველი. ვიმედოვნებ, რომ ცვლილებები მაუწყებლობის შესახებ კანონში, რომელიც ალბათ სულ მალე გახდება რეალობა, შექმნის იმის საშუალებას, რომ აქ შეიქმნას ისეთი ბორდი, რომელიც იქნება პასუხისმგებელი კრიზისეთ და მისცემს გენერალურ დირექტორს იმის საშუალებას, რომ მან განახორციელოს ნორმალური მენეჯმენტი. ბორდის მიმართ ჩვენი უნდობლობა ეს არის ერთმნიშვნელოვანი, ჩვენ ვიმართავთ პარლამენტს. ერთხელ და სამუდამოდ ჩადგეს საზოგადოების სამსახურში ეს ტელევიზია. ძალიან გთხოვთ, ეს გვინდა ჩვენც, ეს უნდა საზოგადოებას და რამდენიმე ადამიანს, ვისაც ეს არ უნდა, ძალიან გთხოვთ, მონახონ გაცილებით სასარგებლო საქმე თავიანთვის.